მალე ბეტონს პლასტმასი ჩაანაცვლებს და გზები გადამუშავებული ნარჩენებისაგან მიღებული მასალით გაკეთდება. პლასტმასის გზების კონცეფცია კომპანიის Walker Wells-ის მიერ შემუშავდა. პოლიეთილენისა და პლასტმასის გადამუშავების შედეგად მიღებულ ფირფიტებს შუაში სივრცე ეკნება, სადაც სადენები და მიწისქვეშა მილები გაივლის. წვიმის დროს კი მოჭარბებული წყალი ჩაიღვრება. პლასტმასის ფირფიტები მსუბუქი იქნება, რაც იმას ნიშნავს, რომ მიწა ნაკლებად დაიდგებნება. იდეის მთავარი მიზანი გარემოსთვის ნაკლები ზიანის მიყენება. როგორც კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, როდესაც გარკვეული ელემენტები პირველად ფუნქციას დაასრულებენ, მათი გადამუშავება და მეორად გამოყენება შესაძლებელია, რაც გარემოს დაცვასაც შეუწყობს ხელს და ეკონომიკურ წინსვლასაც.